მივმართო თელ საქართველოს. მე მივმართე განსაკუთრებით იმ უნივერსიტეტებს, რომლებიც გადარჩნენ და მე მიხარია განსაკუთრებით ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს, ქუთაისის ყველას, რომ ჩვენ თუ გვინდა საქართველოს როგორც სახელმწიფო შედგეს. სახელმწიფო ვერასოდეს ვერ შედგება აფხაზეთის გარეშე. აფხაზეთში ჩვენი დაბრუნების ერთადერთი შანსი არის ძლიერი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის არსებობა. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაყვანა აგრო სპეციალობებზე, აფხაზურ ენაზე, თუნდაც სკოლის მასწავლებლობაზე, ანუ წართმევა სამეცნიერო ნაწილის დიდი დანაშაული. ამ დანაშაულის მომლოდინე ხალხს აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს მივმართავ ბატონ ჯინჭარაძეს, მივმართავ აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს. თქვენ უნდა გადადგეთ. თქვენ ვერ დაიცავით აფხაზეთელების ინტერესები, განსხვავებით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოსას, რომლებმაც თავის დარისხმებით გააკეთეს კარგი საქმე, ბოლომდე დაუდგნენ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს. მე მიხარია ეს. თქვენ თუ გაქვთ ღირსება, ბატონ ჯემალ, დღესვე უნდა გადადგეთ მაგ თანამდებობიდან. მარტო ბრტყელი სიტყვები, ეროვნულობა და შემდეგ არაფერი არ ჩვენის. თქვენ სიტყვა არ მოგიღიათ. მე ასევე მიმართავ იმ კუთხის შვილებს, სადაც დაიბადა და გაიზარდა ყველაზე გენიალური ქართველი მეცნიერი, აკადემიკოსი ილია ვეკვა, ასევე გენიალური ქართველი ისტორიკოსი სიმონ ჯანაშვილი. მე იმედი მაქვს იმ კოდორ დალეულების, რომლებსაც ახსოვს, რომ აფხაზეთი მხოლოდ დასასვენებელი ადგილი არ იყო კარგი. ახსოვთ ის და იციან ის, რომ აფხაზეთი უპირველი ცხოვრისა თბილისის შემდეგ მეორე სამეცნიერო ცენტრი იყო. და როგორც მე გითხარით დღეს ბატონ გივი მიქანაძემ, მეორეჯერ გახადა დევნილად 1000-ობით ადამიანი. აფხაზეთის გარეშე საქართველოს როგორც ქვეყანა ვერ შედგება, ხოლო სოხუმის უნივერსიტეტი არის პირდაპირ და რეალური ბმა აფხაზეთში სახელმწიფოებრივი მშვიდობიანი აღდგენის შემდეგ ჩვენ ვიყოთ კონკურენტუნარიანი უნივერსიტეტი და ის არა დავასუსტოთ, არამედ უნდა გავაძლიეროთ. ჩვენ იმედს ვიქონიებთ, რომ ილია ვეკვა სიმონ ჯანაშიას აფხაზეთელი იყო ის კუთხის შვილები არიან ღირსნი ომგამოვლილები, რომ საქართველოს ფორპოსტი როგორც იყო სოხუმის პედინსტიტუტი, შემდეგ სოხუმის უნივერსიტეტი იყოს შენარჩუნებული.